მოგესალმებით ძვირფასო მაყურებლებო. ეთერში ერიმედია გადაცემით კონიერი. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ 9 მაისზე, მეორე მსოფლიო ომზე და იმაზე, თუ რა გავლენას ახდენს ეს ისტორიაში ერთ-ერთი უდიდესი მოვლენა დღევანდელობაზე. Ამ თემაზე სასაუბროდ მოვიწვიეთ ბატონი ზაზა შათირიშვილი, ფილოსოფოსი და დავიწყებ იმ განწყობებით, რომელიც არსებობს მეორე მსოფლიო ომის შესახებ. Ჩვენ საზოგადოებაში კერძოდ არის ესეთი აზრი, რომ ეს ომი იყო არა ქართველების ომი, ანუ ჩვენი ომი ეს არ იყო, ჩვენ უბრალოდ ვიყავით ჩართული ერთ-ერთი მონაწილე მხარის სისტემაში, ანუ საბჭოთა სისტემაში. შესაბამისად, ეს საკითხი უნდა განვიხილოთ ისე, თითქოს ეს ჩვენი წინაპრები, ქართველები, რომლებიც იქ დაიღუპნენ ზღვის ომში. შესაბამისად, ისინი კი უნდა მოიხსენიოთ, ასე ვთქვათ. Და კიდე კი უნდა წუხარება გამოთქვათ, მაგრამ მათი, ესე ვთქვათ, საქართველოს სახელმწიფოს ნარატივში ჩასმა, სახელმწიფო ისტორიის, დამოუკიდებლობის ისტორიის არასწორია. Არის ესეთი მოსაზრებები და ამას ძირითადად ლიბერალური ფლანგი, ესე იგი, პედალირებს, ასე ვთქვათ, ამ მოსაზრებაზე. Amis garda შეიმჩნევა კი არა საკმაოდ გავრცელდა ის აზრი რომ აი ეს ორი იდეოლოგია კომუნიზმი და ფაშიზმი თანაბარი ბოროტებანი იყვნენ შესაბამისად უპირატესობა ჩვენ ამ შემთხვევაში არ უნდა მივანიჭოთ საბჭოთა გამარჯვებას ანუ საბჭოთა კავშირის გამარჯვებას ანუ იგივე იქნებოდა გერმანიასაც რომ გაემარჯვა ახლა ამ იდეებით ანთებულმა ზოგიერთმა დღევანდელმა მათ შორის პარლამენტარმა ინდონეზე ესე იგი გაიაზრა და ისე აღენთო ამ იდეით რომ წამივიდნენ და შეურაცხყოფა მიაღენეს 9 მაის თუ არ ვთებით 3 წლის წინ იყო იქ შეგრებილ ვეტერანებს ეს ვითარება არის ახლა დავიწყოთ მაშინ ჩვენ გადმოვალ სიტყვით ამ ორი იდეოლოგიის განსხვავებაზე და იმაზე თუ რა დადგებოდა, რა შედეგები დადგებოდა მაგალითად კონკრეტულად ქართველებისთვის, სხვა ხალხებზეც ვილაპარაკოთ, მაგრამ ჩვენზე გავაკეთოთ აქცენტი იმ შემთხვევაში, რომ მესამე რაიხს გაემარჯვა. აი როგორ გავაკეთოთ მოდელირება. Კი ბატონო, მაგრამ მოდით ერთი მომენტიდან დავიწყოთ, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი დასავლეთისთვის დღემდე. დღემდე არის ეს ძალიან მნიშვნელოვანი, შეიძლება აი მოცემულმა აი პოლიტიკურმა და საუმარმა ვითარებამ რაც კორექტივი შეიტანოს მომავალში, მაგრამ ჩვენ მომავალი არ ვიცით, აქედან გამომდინარე გამოვედიკიდან რომ დასავლეთისთვის მეორე მსოფლიო ომის რეცეფციაში მთავარი მომენტი ეს არის ჰოლოკოსტი. ანუ 6 მილიონი ებრაელის განადგურება, ექსტერმინაცია. აქედან გამომდინარე პოზიტიური თვალსაზრისით რა თქმა უნდა არ ხდება პოზიტიურში გულისხმობ დისკურს რომელიც ლაპარაკობს შეფასებითი ნიშნით როდესაც ვამბობთ რომელი ჯუბია არ ასეთ პოზიტიური დისკურსი არ არსებობს არ არსებობს ნეგატიური დისკურსი რომელი არის უარეს უარესი არის ნაციზმი, იმიტომ რომ და დასავლეთში ეს არის შეიძლება ითქვას რაც გარკვეულად რწმენის დოგმატის დონეზეა. ჰოლოკოსტი არის აბსოლუტური ბოროტება. კი ბატონო. ანუ ეს არის void in a history. აი ეს ტერმინი არსებობს void in a history. ანუ სიცარიელე ისტორიაში ჰოლოკოსტი როგორც მოვლენა ისტორიას ისტორიის ნაწილი არ არის. რატომ არის ახლა ეს მნიშვნელოვანი? იმიტომ რომ რაც ისტორიულია, ის რელატიურია და შეიძლება არსებობდეს განსხვავებული აზრები. ჰოლოკოსტთან მიმართებაში განსხვავებული აზრი არ არსებობს, იმიტომ რომ განსხვავებული აზრი ეს არის რევიზიონიზმი, რომელიც ბევრ ევროპულ ქვეყანაში სისხლის სამართლის დანაშაულია. კი ბატონო. აქედან გამომდინარე ეს საკითხი დახურულია. დღეს მე არ ვიცი ხვალ რა მოხდება, მაგრამ აი დღეს არის ეს სიტუაცია, მე თვითონ მომიწია 2003 წელს როდესაც ვიყავ მიწვეული მკვლევარი ბერკლის უნივერსიტეტში სტენფორდის უნივერსიტეტში წავიკითხე ლექცია თემაზე ჰოლოკოსტის და გულაგის ნარატივები ელი ვიზელი და ვარლამ შალამოვი და
მიმიწვია ჩემი კოლეგის გასაოცრად, ძალიან ბევრი ადამიანი მოვიდა, სრულიად ეს ჩვეულებრივი ადამიანი, ლექციის შემდეგ ბევრი მელაპარაკან, ბევრი რა თქმა უნდა იყო ებრაული წარმოშობის, მათ შორის იყვნენ survivals, ანუ გადარჩენილები. Და დიდი მადლობა გადამიხადეს სწორედ იმის გამო, რომ აი ამ შედარების დროს გულაგზე და ჰოლოკოსტზე სწორედ ვლაპარაკობდი, როგორ ხდება, აი გამომყავა ეგეთი რაღაცა, რომ შალამე ვლაპარაკობს, რომ გულაგი ეს არის ნეგატიური გამოცდილება. მაგრამ განსხვავება ნეგატიურ გამოცდილებასა და ჰოლოკოსტის ნარატივს შორის არის ის, რომ ეს არის აბსოლუტურად აპოპატიკური დისკურსი. ფაქტიურად, როგორც ქრისტიანობა ლაპარაკობს ღმერთზე, რომელიც, რა თქმა უნდა, ისტორიის მიღმა და ტრანსისტორიულია და ტრანსცენდენტურია, დაახლოებით მსგავსი აპოპატიკური დისკურსის მეშვეობით ხდება ჰოლოკოსტზე ლაპარაკი. ეს არის ახალი საკრალური თქვადასე. იად ვაშემი, ეს არის არკადი კოველმანმა, ეს ცნობილმა ებრაელმა მოაზროვნემ, ესეთი რამე თქვა, რომ უფრო მეტი საკრალურია ყოველი მისხალი ადგილიო, იად ვაშემში უფრო საკრალურია, ვინემ პარიზის ღვთისმშობლის ტაძარიო. ცოტა ისეთი გამოიწვია, მაგრამ არავის არაფერი არ თქვამს, იმიტომ რომ ესეთი არის განცდა ებრაელი ხალხის განცდა. Da, ეს არ ეკუთვნის, ეს არის დასავლური ნარატივი მეორე მსოფლიო ომის, ეს არის ჰოლოკოსტის ნარატივი. Რა შეიძლება ახლა რუსეთს და აი ამ აქ არის ძალიან საინტერესო მომენტი, რომ რუსეთმა გაიზიარა ჰოლოკოსტის ნარატივი, მაგრამ ამავე დროს მას აქვს გამარჯვების ნარატივი 9 მაისს. დასავლეთში ესეთ გამარჯვების ნარატივი არ არსებობს, არის მეორე მსოფლიო ომი, ეს არის გლოვა. Და არ დაყოფულებს, მაგრამ ძირითადად გლოვა ექსტერმინაციის მსხვერპლთა გამო, პირველ რიგში ებრაელები, მაგრამ ამავე დროს ბოშები ნაწილობრივ, აი მასაც არის, მაგრამ ეს არ არის გაჯერჯერებით გაპრომებული, რომ იყოს დევნა და უშუალოდ ჰომოსექსუალების და ასე შემდეგ. მაგრამ რა შეეხება იად ვაშემს და ჰოლოკოსტის მუზეუმებს, ეს არის მთელ მსოფლიოში. აი განსხვავებით ამისაგან, რუსებს და ვინც პოსტსაბჭოთა სივრცეში ამას იზიარებს, მათ აქვთ, ასე ვთქვათ, თავიანთი ნარატივი, 9 მაისის ნარატივი. სად არის ჩვენი ადგილი? მე ესე ვიტყოდი, რომ საქართველომდე ჰოლოკოსტის ნარატივმა კი მოაღწია, მაგრამ ჩვენ ეს გასიგრძე განებული არ აგვაქვს, იმიტომ რომ ქართველ ერს აქვს, ნუ ერთ-ერთი ძალიან იშვიათი ერია, რომელსაც სადაც არ არის ანტისემიტიზმი, აქედან გამომდინარე ჩვენ ეს ფაქტი ვიცით, ეს არის მწუხარების ფაქტი და გლოვის, მაგრამ ჩვენ ამაში არ მიგვიღია მონაწილეობა და ვერც მივიღებთით. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. რაც შეეხება 9 მაისს, აქ არის სწორედ ის მომენტი, რაზე ჩვენ უკვე ილაპარაკე და ეს სხვათა შორის მე ვიტყოდი, რომ შენ ახსენე და აბსოლუტურად სწორად, რომ პედალირებას დღეს ახდენენ ლიბერალები, მაგრამ თვითონ ეს ნარატივი უკვე წარმოიშვა 70-იან წლებში, უკვე არსებობდა, რომ ეს სხვისი ომი იყო და ჩვენ სხვის ომში ვიბრძოლეთ. აი ამ შემთხვევაში ძალიან საინტერესოა თანამედროვე პორტუგალგებით ლიბერალური, ქართული ლიბერალური დისკურსი, რომ ის სხვისი ომი იყო, სადაც 300,000 კაცი დაიღუპა საქართველოდან. Და აი ეს დაპირისპირება, რაც არის უკრაინასა და რუსეთს შორის, ეს ომი, ეს ჩვენი ომია, რომელშიც უნდა ჩავებათ. ხო, ეს კიდე ცალკე თემა. ეს ძალიან საინტერესო მომენტია, რომ ის, სადაც ეს იყო ტყუილა დაღრული სისხლი, 900,000 კაცი დაიღუპა საქართველოდან, მარტო ქართველი არა, ცხადია, 300,000 დაიღუპა, მათ შორის არაქართველები და ქართველები ერთად 300,000. ხო, და ეს არის უაზრო მსხვერპლი, ტყუილა დაღრული სისხლი, ამიტომ მოღოლებული სააკაშვილის პერიოდიდან შინ მოუსვლელების მემორიალები თითქმის ყველგან აიღეს, ერთადერთი გურჯაანში არის დაჩენილი, გამომდინარე განსაკუთრებული მომენტის გამო, ჯარისკაცის მამა და როგორც თელავმა შეინარჩუნა მეფე ერეკლე, გურჯაანმა სერგო ზაქარიაძის, ეს არაჩვეულებრივი სერგო ზაქარიაძის მიერ შექმნილი ხატი, ჯარისკაცის მამა. კი ბატონო. ხო, აი ეს ორი მომენტია, ეს ცნობილი ანეკდოტი მახსენდება, ბრეჟნევი იღვიძებს დილას და
მთელი საბჭოთა კავშირიდან გაკვეთლებული ჩინელები შემოვიდნენ 70-იან წლებში აღმოჩნდა და მართო ორი წითელი წერტილია და რა არისო და ჩინელები დაგვესხნენ თავს ეს ორი წითელი წერტილი რა არისო და ესო გუმს და ცუმს ქართველები არ თმობენო ანუ ეს ორი ცნობილი მაღაზია იყო საბჭოთა დროს ახალგაზრდა თაობისთვის ვამბობდა რაღაც ესე მოხდა საქართველოში რომ მეხსიერების ადგილები დაიკარგა თელავში მეფე ერეკლე დარჩა და გურჯაანში ჯარისკაცმა ასე თუ ისეა მერის კმამინდა რომ მართლაც არის ეს მომენტი ოფიციალური დისკურსის დონეზე ეს დღესასწაულია 9 მაისი ის არის ნაციზმზე გამარჯვების დღე დღეს ესე არის გაფორმებული ნაციზმზე გამარჯვების დღე და ეს არის ოფიციალური პოზიცია ახლა რა აი საინტერესოა თუ შევხედავთ შიგნით რა მეხსერება აი ლიბერალებისთვის ეს არის სხვისი ომი და ტყუილად დაღვრილი სისხლი. ეკლესია როგორ უყურებს? ეკლესია მოიხსენიებს 300,000 და დაღუპულ საქართველოს მხედარს. ეს მოხსენიების დღეა 9 მაისი. შესულია ამ დღეს ხმავდა წმინდანები კი არ არიან, მაგრამ არის მათი მოხსენიების 9 მაისს ხდება მათი მოხსენიება. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. რა ხდება ხალხის დონეზე? სხვადასხვა რამ ხდება. ისო გურჯაანში ერთი ამბავია არის საქართველოსი ჯგუფები რომლებსაც აქვს გურჯაანული ეზიარებენ ამას რომ ეს არის ჯარისკაცის мама და თვითონ გადააზრება მოხდა ძალიან საინტერესო ჩაგრმავება რომ აკითხულ იქნა ეს როგორც ქრისტიანული ნარატივი კი ბატონო რომ იღუპება შვილი და არა мама და ეს რეზუჩხეიძის ეს შესანიშნავი ფილმი მიეცა რაღაცა დამატებითი მესე ვიტყოდი სიღრმე თან დღეს უკვე სრულად გასაგებია რელიგიური კონოტაციები რაც ჯიგნით არის რომ უბრალოდ კი არ მღერის არ შეხარვენას მღერის რომელიც არის ღვთისმშობლის საგალობელი და თავისთავად ის ფინალი სადაც ადამიანი კარგავს ყველაზე უფრო ძვირფას мама კარგავს ძეს გააზრებული იქნა ქრისტიანული ნარატივის ჭრილში ესეც სავსებით არქეტიპული აღმოჩნდა ამაზრეთ ეს არის არქეტიპი მართლაც ესე იგი როგორც ყველა დიდ ნაწარმოებში ეს არის არა ადამიანი არა წერლის თქვა და ასე სუბიექტურ განწყობების გამოხატვა არამედ როგორც ყველა დიდ ნაწარმოებში და ამიტომ არის რაღაცა შეიძლება მე გამოხატო ჩემი სუბიექტური აზრი დაუშვათ ხო განწყობა როგორც გალაქტიონმა ლურჯაცხენებში მაგრამ ეს აღმოჩნდა არქეტიპული ხო ეს იგივე ლურჯაცხენები რომელიც ლაპარ რომელიც არის მერანის ასე ვთქვათ თანამედროვე აღორძინება რა რაღაც არქეტიპი ეს რუსთაველის რა თქმა უნდა ანუ ავტანდილის წერილი ადამიანი რაღაცას გამოხატოს მაგრამ სადაც ეს რაღაცა არქეტიპული არ არის ის არის ვთქვათ ასე შეიძლება უწოდოთ მას ან ანამნეზისათვის მასალა ან შეიძლება უწოდოთ დაუშვათ სოციოლოგიურ მასას მაგრამ დიდი ნაწარმოები არის როდესაც რაღაც არქეტიპული აღმოჩნდა რომ რეზუჩხეიძის ამ ფილმა გაუძლო დროს და ჩვენს დროში კიდევ რაღაც ისეთი სიღრმე შეიძინა რომელსაც 70-იან წლებში 80-იან წლებში შეიძლება ვერ ხედავდით ეს იგი არის ეს მეორე დამოკიდებულება ხო ანუ დამოკიდებულება კი არა მე ესე ვთქვი რეცეპცია სიღრმისეული მხატვრული ნაწარმოების დონეზე იგივე ღიმილის ბიჭებით შეგვიძლია გავხსენოთ ცხადია მაგრამ აი არქეტიპული თვალსაზრისით ჯარისკაცის мама მართლაც ამიტომაც როდესაც ლიბერალები ურტყამენ ჯარისკაცის мамას ხო ეს ერთი მხრივ არის აღიარება რომ აქ მართლაც არის აი ეს ნერვი აი საკრალური ხალხური ან ნაციონალური ნაციონალურსა აი სხვაგაგებად მოდი ესე ვიტყოდი კულტურული საკრალური კულტურის ეროვნული კულტურის საკრალური და ზუსტად იქ ურტყამენ ნაძლიერებულ სადაც გზნობენ ანუ პრინციპში სწორად გზნობენ ეს ძალიან მნიშვნელოვანია ტერს გზნობენ ტერს მტრულ მიგრაციას გზნობენ ისევ როგორც აი დავშდე ერეკლეს ურტყამენ ურტყამენ ჯარისკაცის мамას ანუ თელავს და გურჯანს თელავს ერთდროულად ურტყამენ თელავს და გურჯანს და ესე იგი თუ თელავს და გურჯანის გაერთიანება მოხდა იმას რა მოერება მე არ ვიცი იმიტომ რომ აქამდე ყველაფერი იდგა თელავს და გურჯანის დაპირისპირებაზე და თუ ლიბერალები თელავს და გურჯანს აერთიანებენ მე მგონი დაანადებით მოვლენა მოიწეა უსაზომო რისხვაც ისამუ რაღაც ეგეთი მოხდება ხო და
ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია. ეს იგი მეზე გამოყოფთ მაშინ რომ არაოფიციალურ დონეზე თქვა დასე, რასაც შეიძლება უწოდოთ კულტურული გაზომილება, კულტურის ქრონოტოპოსი. არის ერთი ის დამოკიდებულება, რომ ეს არის სხვი რეცეფცია, რომ ეს არის ტყუილად დაურილი სისხლი, არა ჩვენი ომი. მეორე არის რომ აი მომ შეყოლას თავი არ ჯარისკაცის მამა, რომ დაიკარგა მამამ დაკარგა ყველაზე უფრო ძვირფას. ან ქრისტიანულ ნარატივი. მესამე მომენტი, რასაც ვიტყოდი, რა შეიძლება რა რეცეფციაც არსებობს კიდე ამასთან დაკავშირებით, მე ვიტყოდი, რომ აი ეს ეკლესიური მეხსიერება, ეკლესია, რომელიც იხსენიებს 3000 მხედარს. აი ეს ანუ ლიბერალური საეკლესიო და ხალხური კულტურული, არა უბრალოდ ხალხური, არამედ მხატვრული, რომელიც გადმოსცემს აი რაღაც არქეტიპულს, რაღაც სიღრმისეულს, რაც გვეძლევა ვინც ასე აღიქვამს დიდ სამომულოდან მიმართებაში, ვინც ასე არ აღიქვამს მეორე მსოფლიოდან მიმართებაში. ახლა ეს აი როგორც ლიბერალი რუსები სოხუმს უწოდებენ სუხუმი და შოვინისტი რუსები სუხუმ. სხვათაშორის იყო აი იგივე 70-იან წლებიდან დაახლოებით ასეთი წარმოდგენა, რომ რასისტული თეორია, ანუ ნაცისტური თეორია, რა ეგ არის იგივე რასიზმი, ხო? რასიზმი, ბატონო. რას გულისხმობს? რასიზმი დაგმობილო. კი ბატონო, რასიზმი რას გულისხმობს? გულისხმობს იმას, რომ არსებობს არიული რასა. ამ არიული რასის ყველაზე სუფთა წარმომადგენლები არიან გერმანელები და კიდე ნუ პიკ დაუშვათ. სხვა მონათესავე ხალხები, სხვა სახელმწიფოებში განთავსებული გერმანული რასის ხალხები, ნორვეგიელები, მაგალითად დანიელები და ასე. არა, ფრანგებსაც ჰიტლერი. ხო, ნაწილობრივ. ფრანკებიც ხო გერმანელები არიან. ხო, მაგრამ იქ ნაწილობრივ ამბობს, რომ იქ შეიძლება მოხდა და ასე შემდეგ, და ცუფთა არ არის. და ცუფთა ეს მინარევები. მინარევები არის, ამ მინარევებისგან გაწმენდის ტექნოლოგიების. და თავი მინარევი ეს არის სემიტური რასა. სემიტური რასა. ისგანაც უნდა მოხდეს მისი ექსტერმინაცია. საერთოდ სემიტურ რასაზეა საუბარი, რომ სემიტური რასა საერთოდ ზოგადად არის აბსოლუტურად ადამიანობისგან მიღმა, რომ ეს ესე იგი პარაზიტია. პარაზიტია, ხელს უწყობს, ანუ მასში მოხდა ავადმყოფური მუტაცია, ასე ვთქვათ, და ჩამოყალიბდა ესე ვთქვათ ესეთი ინდივიდუალისტი, ეგოისტი, საკუთარი რასისგან გამდგარი ესე იგი არსება, რომელიც მამნებლობს. არის პარაზიტი და რასობრივად სუფთა გერმანიის ესე ვთქვათ, სხეულზე პარაზიტებს, ეს ებრაელებთან, ნუ სემიტებთან მიმართებაში. ამის გარდა არსებობენ კიდე ქვენა რასები. მაჩორის სლავები. მაჩორის სლავებიც, თუმცა სლავების მიმართ აუშვათ იყო იქ აი პოლონეთში და უკრაინაში ცნობილი ჰიმლერი, ჰიმლერს რო დაიბარა გერმანმა, ჰიტლერმა, როცა უკრაინაში იმოგზაურა, მას დაემართა ისტერიკა, იმიტომ რომ დაინახა, რომ ახლა იგივე პარამეტრების ბავშვები იყვნენ იქ, ერა და უშუალოდ არიული მათ წარმოდგენით, არიული თავის ქალით, ჯამთელი და ასე შემდეგ, და რა ამბავი ამდენი ბავშვები უკრაინაში ჰიმლერს დაუძახ ჰიტლერმა, რომ ესენიო სასწრაფოდ არ უნდა გავაგერმანელოთო, ხო, ან ესე იგი რაღაცა უნდა მოუხერხოთო, იმიტომ რომ ესე იგი არ შეიძლებაო, ანუ მის წარმოდგენაში ეს არიული რასის მონოპოლია უნდა ქონოდა სწორედ გერმანელებს. ესეთი მის ესეთი ავადმყოფური კომპლექსი იყო. ახლა ამავე დროს იგივე კავკასიელების, იგივე დაუშვათ თურქული მოდგმის ხალხებისთვის და ასე შემდეგ, ძალკე კიდე კონცეფცია არსებობდა, მათ შორის ქართველების მიმართაც არის ცნობილი საუბრები გერინგსა და ჰიმლერს შორის დოკუმენტირებული, ასევე სხვა ფაშისტ იდეოლოგებს შორის. სადაც ახლა რას ამბობენ, რომ ფრთხილად ვიყოთ თავიდანო, იმიტომ რომ ეს ამ მხარეში, რომელიც სისხლის აღებით, როგორ ამბობს, სისხლის გეშვანგერტ, ანუ ესე სისხლის აღებით დაორსულებული მხარეაო ესო. და თავიდანო ფრთხილად უნდა ვიყოთ და
მათ ეროვნული ტანსაცმელის დარება უნდა, ესე იგი, ისეთ უფლებაო ატარონო ეროვნული ტანსაცმელიო და ამ ნიშნებსო სანამ გამაგრდებითო მოკლედ იქო. მე რასაპირებდნენ გამაგრების შემდეგ ეს ცალკე საკითხი. ანუ მათი მიდგომა იყო წმინდა, პრაგმატული და შემდგომი, ესე იგი, განადგურების პერსპექტივით. ანუ ქართველებს ნაწილობრივ ასიმილაცია, ნაწილობრივ, მოდი ესე ვთქვათ, ნუ ახლა ვინც იქნებოდა დაუშვათ პარამეტრებში კი 1933 წლის დეკემბერში ვანზეეს კონფერენცია ნაციონალ სოციალისტურ პარტიის, სადაც შემუშავდა აი ეს მნიშვნელოვანი, თუ შეიძლება ასე ითქვა, სტრატეგიული დოკუმენტი, რომელიც გულისხმობს დრანგ ნახ ოსტენ. კი ბატონო. ანუ შეტევა აღმოსავლეთზე. ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას, რომ ურალის ჩათვლით აი ეს ტერიტორია უნდა გახდეს გერმანელი ხალხის ლებენსრაუმ, სასიცოცხლო სივრცე. აქედან გამომდინარე, ომი გარდაუვალია. ეს არის ომი არა იმდენად ბოლშევიზმის, რამდენადაც გერმანული რასის გაფართოებისათვის, რომელსაც ჭირდება სასიცოცხლო სივრცე. Ну там сам сказал, что сабжта кавширис хемзванелобისათვის ეს ცნობილი გახდა ეს თეზისი, მოხსენ თავი მოხსენება, სადაც ჩამოყალიბებული იყო ეს სტრატეგია და არ შევწდები თუ ვითხოთ, რომ 33 წლის ბოლოს 34 წლის დასაწყისიდან იწლება ბევრი რამ საბჭოთა კავშირში სამხედრო ინდუსტრიალიზაციის და იდეოლოგიური თვალსაზრისითაც სხვათა შორის და ნელ-ნელაც კომუნისტური ინტერნაციონალიზმის ფონზე, რა თქმა უნდა, კომუნისტური ინტერნაციონალიზმის არავინ არ ყოფდა, მაგრამ წინა პლანზე გამოდის და ეს ძალიან მნიშვნელოვანია პატრიოტული კულტურული პატრიოტული თემატიკა, ნიშნები დრო და დრო ქრისტიანობის, ასე ვთქვათ, თუმცა 37-38 წლამდე გრძელდება სხვა რელიგიაზე თავდასხმა, თუმცა ისეთი აღარ არის როგორც 32 წლამდე, მაგრამ მაინც სერიოზულად აი არსობრივად იცვლება ეკლესიისა და დამოკიდებულება 42 წლის ბოლოს 43 წლის დასაწყისში, უკვე ომის დროს. ეს ძალიან საინტერესო მომენტია. სწორედ სტალინგრადის ბრძოლის დასკვნით ეტაპის დროს იმართება ცნობილი ეს სინოდი, უდიდესი ნაწილი ჩამოყავთ ციმბირიდან, გაციმბირებული ეპისკოპოსები, იმართება ეს სინოდი, სადაც ეხლა უკვე სერგი არჩეული იქნა რუსეთის პატრიარქად. პატრიარქობა აღდგა. აღდგა პატრიარქობა, რომელიც ჯერ კიდევ პეტრე პირველმა გააუქმა. პეტრე პირველმა რაღაც მომენტში აღდგა 1917 წლის თებერვლის რევოლუციის მერე ტიხონი. და მერე ტიხონის სიკვდილის შემდეგ 26 წლიდან არის ძალიან სერიოზული გონივრული ეჭვი, რომ საბოლოოდ ბოლშევიკების მოწამლულია ტიხონი, პატრიარქი ტიხონი. ამის მერე არსებობდა ეგეთ წოდებული მოსაყდრის, ანუ უბრალოდ მესტაბლიუსი წელი, ესე ქვია რუსულად. მოსაყდრია ქართულად. მოსაყდრია ქართულად, ალბათ. თუმცა ახლა ვერ გადმოცემს სიტყვის. ვერ გადმოცემს, ხო. ეს სერგი სტრაგაროცკი იყო ამ 26 წლიდან 53 წლამდე მოსაყდრე და სწორედ აი ამ დროს 53 წელს ხდება პატრიარქობის აღდგენა რუსეთში. 53-დან 53 წლამდე ხდება უამრავი სამრევლოს გახსნა, აკადემიებისაც მათ შორის, სემინარიების. აი ეს ცენტრის ფაქტი 40 სტალინის გარდაცვალების შემდეგ 53 წლიდან 60 წლამდე ხრუშოვის პერიოდში დაიხურა სტალინის როლს გახსნილი, უბრალოდ 53 წლიდან 53 წლამდე, ნუ ესე სტალინის სტალინის პერიოდია, ამ პერიოდში გახსნილი 70,000 სამრევლო.
60000 სამრულო დაიხურა. Და კიდე ხრუშჩოვმა მომდა ესე თუ. ხო. სხვაშორის არა მარტო ქრისტიანულ ეკლესიას ეხება. Მაგალითად ბუდისტური დაცანებიც გაიხსნა მაგ პერიოდში. იყო ესეთი ძალიან ცნობილი ბუდისტი ვაჯრაიანას წარმომადგენელი ბუდისტური მიმართულების დანდარონი ბურიატი საბჭოთა კავშირში ცხოვრობდა ის შესანიშნავი ბუდოლოგი და ბუდისტი რომელმაც თხოვნით მიმართა სტალინს ომის მერე თუ არ ვწდები რომ გაიხსნა ერთ-ერთი ბუდისტური დაცანი და გაიხსნა კიდე ეს დაუყოვნებლი ხრუშოვის როს დაიხურა და მერე დაიჭირეს დანდარონი და ის უკვე ბრეჟნევის პერიოდში გარდაიცვალა ლაგერში. Მოკლედ ეს მომიდა რომ ვანზეას ამ კონფერენციის შესახებ და აი ამ დოკუმენტის შესახებ და საერთო სტრატეგიის შესახებ გახდა ცნობილი და საბჭოთა კავშირში აი წინა პლანზე ნელ-ნელა დაიწყო გამოდის დაიწყება ომისთვის მზადება ნაციონალურ კულტურული თვალსაზრისით ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დავშვები ხელოვნების დონეზე და კულტურის დონეზე რომ შევახსენო რამდენად მნიშვნელოვანი მომენტები მოხდა მათ შორის ჩვენთვისაც ხო აი სწორედ აი ამ ტალღაზე უკვე ომიც დაწყებულია გადაიღეს გიორგი სააკაძე რუსეთში ალექსანდრე ნეველი ეიზენშტაინმა გადაიღო ივან გროზნის ივანე ბრესხანეს პირველი სერია მეორე სერია ანუ ხდება აი ამ ისტორიის კულტურის და რას თავარია ძალიან მნიშვნელოვანი მომენტები აღდგა ოფიცრობა რომელიც გაუქმებული იყო აღდგა პაგონები და თავის ნობელ სიტყვაში 7 ნოემბერს სტალინმა როდესაც 51 წელს ჩაიბარა სამხედრო აღლუმი რომელიც მონაწილეების პირდაპირ ბრძოლის ველზე გავიდნენ მან შეახსენა ეს სახელები როგორც არის ალექსანდრე ნეველი სუვოროვი კუტუზოვი და მატულის ძმდებოდა ძმებო ბრაჭა ის სესტრი ხო სიტყვა ბოლომდე ესე იგი დიცამულო ომს ანუ აი ამ სტადიას რასაც უწოდებენ ხოლმე დიცამულოს ტროცკი ვერ მოესრო 1940 წელს მოგახსენებათ ის მოკლეს ენგავედეს დაგეგმილი ოპერაციის შედეგად რომელსაც ნაუმ ეიტინგონი ხელმძღვანელობდა ფროიდის უახლოესი მეგობრის მაქს ეიტინგონის ბიძაშვილი ეს ძალიან საინტერესო ხო და აკ ტროცკი უკვე აი 30-იან 32 წელს და მერე შენიშნავს რომ რეალურად საბჭოთა კავშირის და სტალინი უარს ამბობენ ბოლშევიზმის და რევოლუციის მონაპოვარზე და ხდება იმპერიალიზმის ბიზანტიზმის და შოვინისტური რუსეთის აღორძინება იმპერიის აღორძინება ნუ რაშიც საკმაოდ რთულია არ დაეთანხმო ტროცკის ეს ტენდენცია არსებობს თუმცა კომუნისტური ინტერნაციონალიზმის არსებობს მაგრამ ასევე არსებობს ის ფაქტიც რომ ცნობილმა გენერალმა დენიკინმა ღია წერილით მიმართა საბჭოთა ხელისუფლებას და მოუწოდა საბჭო რუს ხალხს მხარი დაეჭირა ამბობში. ესეც ფაქტია. ესეც ფაქტია. არის კიდე თელი რიგი მოგონებები აი მაგალითად. აი როდესაც ეს აღდგა კაზაკობა საბჭოთა კავშირში. რა რეაქცია ჰქონდა ძველ ბოლშევიკებს, რომელთა უმრავლესობასაც 37 წელს უკვე მოიხსენება ტრაგედია ეცია. დიდი ნაწილი, აი ელიტური ნაწილი. ელიტური ნაწილი თითქმის მთლიანად იქნა, ანუ ეგრეთ წოდებული ლენინური გვარდია. ლენინური გვარდია 32-დან 32 წლიდან 37 წლის ჩათვლით მოხდა მისი ლიკვიდაცია. მისი ლიკვიდაცია და დაიწყო აღდგენა რუსული იმპერიული, ესე ვთქვათ, ატრიბუტიკის. მათთვის ეს ყველაფერი იყო, მოდი ესე ვთქვათ, აი ეს ტერმინი რომ მაშინ არსებულიყო იტყოდნენ რომ ეს არის კონსერვატიული რევოლუცია რომელიც არის გარეგნულად გახვეული მარქსიზმისა და კომუნისტური ინტერნაციონალიზმის ლივრეაში ან საფარველში სოსო აქ მე შემნიშნავდი რომ სიამბლეში რა თქმა უნდა პროცესი ბევრად უფრო რთულია და დიალექტიკურია კომუნისტური ინტერნაციონალიზმი ასთან დაწასულა ის არის მაგრამ კომუნისტური ინტერნაციონალიზმის გვერდით არსებობს აი ეს ფენომენიც ან ორივეა აი რამ დამოკიდებულებაა რა ურთიერთ დამოკიდებულება ამ ფენომენს შორის ეს არის დამახასიათებელი უკვე საშუალო და გვიანდელი სტალინიზმის და რა თქმა უნდა ეს ამას ბევრი რამ იწერება დღეს ძალიან ბევრი იწერება განსაკუთრებით დასავლეთში თუმცა რუსეთში წერება
dar bebri reflexia, mișe să chem, dar când am zis că agresul de băgideți reflexia. Ai, să cartuielosi, ramne a tuci, ille ce ați să chelubis universității, xteba am zis că are echip, am arătul de Soviet studies. Ilieunci. Ilie, e greșit de bun. Es Ilieunici rector, mă bătut, mă teuză, zic, mă gândesc că de rut, colea, ce-i tăgă, nici cine pare, canibali, e po. Mehanibali, megun. Ara, ara, canibali, da. Și mă hâsvar ca mult, mă zic că și gada, dis. Ratul unde copilul, o hanibali, o lupta. Hanibali, ai rugurza, pinici eli. Pinici eli, mă hanibali. Teuză, pinici eli, iată, ar musul bit, tu, ce tu. A, mă verget cu te, am să geneticul și să o la unde. Ei, dar vor poziționa, smat liberali, cum actii sunt, lasă țirceveni, sari. Magari tu zahli, unda e cos. A, tu canibali, tu canibali, se hoza. Mașii cu canibali, de masă hanibali. Mi se upleve, identificați supleve, tu te identificați, ce ne-am luat de avar cu el. Da, la tu unda masă, mi se tine aproape, canibali, bine, de e cos, canibali, bine, o mavali. Ratome, bine, vergavige. Ho, da, este Ilia Unșira, reflexia mea din ero, scanibalul. Din ero, reflexia mea, sapčeta, rugur spicim. Sapčeta, arsul se da, mi-aș fi să interesez, și am zis, a, tu ai dat acele monografie, pușro, mi-a bidat și tai, cu endeli stalinismi, da, ai dialecticuri momente, tu ca da se religiuri, se da, religiuri tradiții, se da, când se comunistul internaționalism, s-a urtat, mi-a mărturisit, și s-a spus, nu, mi am zis, și nu, da, s-au lecit, e reba, da, și ce trebuie state și de Europa și are pe vre, am zis, state, e monografie, da, și unde. Asta e tu, e iar, da, ubrun, de tam tema, se ratcă, da, are nici nu luani momente, da, și el, băi, cu asrom, Rudze Zdajc, cum eram sopul lui Omida, mi-a zis, nu, cum le-a zis, că a dat izrada, ormuza este el, germanii, s-a spus că șiris, da, germanii sunt obși, ezm dgeneli, cu a dat se religiur, patriotului, ari, nu, zalen ceas, helșe să hebat, helșe să hebat, ceas, cam o cuetilia, scoate șiris, e sari, argat, cam o hatului, imave rezultate, imave filmuri, imave rezultate, sunt scoape filmuri, chemilis, bicepe, s-a dat saris, este s-a interesat, da, mu kite buleba Grigol Kostavas personaj, mudeli, tavda nari ironul, da, mu kite buleba, magram, rodisa se chemilis, bicepe, omșit, a slus, a dat scoate, nismă dalut, s-a uzda, a stovre, s-ar putea să se situa, s-ar putea Camarjuba Garda Uali, am turm, Mertiarari, Germanis, Hares. Scoțul este Zari, Cristian, autoreps, amumisadmi, am țalen s-a interesat, am ochi de buleva. Mă uit să acum se ertefti Didi, șesani și noi țerali, Iulin, bo catolic în țerali, ingliseli, ma s-a acum câte trilogia. Romosat, cu Stalingrad Sword, Stalingrad is mahuili. Sadat, are el cel mai interesant moment, este documentul Richard Tuton, autorul său lui remarca. Sadat și Șeniș Neus, nu a trilogia Itreba Ozat Hrametic Elit, da, Itreba Pirul nu s-a plămit, care Krauchbekim Tauri Mohamed Piri, Ertueba Momșida, nu, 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 Umutschalut ca nadgurus germanele, ma da, Tlienat, hoisa, es tabidan bolum de aria, acțerili, tu ca raușbeke amis monacilia. Dar mogle terti, ce-nim smenele, tu smakurele, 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 tu smakurele,
Westminster-ის არქიეპისკოპოსი დაკავშირებულია რომ თუ ანგლიკანური ეკლესიის ნუ დეიურე ანგლიკანური ეკლესიის მეთაური არის მეფე მაგრამ რიტუალური თვალსაზრისით და ლიტურგიული და თქვა ასე გადაგებელი კენტერბერის არქიეპისკოპოსი ინგლისის ეკლესია ინგლისში კათოლიკე ეკლესიის მეთაური არის ვესტმინსტერის ამისგან განსხვავებით ვესტმინსტერის არქიეპისკოპოსი იქაც ესეთი მომენტი რომ თავი მოქმედი პირი გარკარაუშბეკი არის ინგლისელი მაგრამ არის კათოლიკე და ცხოვრობს იტალიაში ბრუნდება ინგლისში რომ მიიღოს უმში მონაწილეობა საბჭოთა რუსეთის გერმანიისა და ის გახარებულია რომ შედგა რიბენტროპ მოლოტოვის პაქტი იმიტომ რომ ანტისაბჭოთა ანტიკომუნისტია როგორც ქრისტიანი არის ანტიკომუნისტი და ძალიან გაუხარდა რომ მას უწევს ორივე წინააღმდეგ ბრძოლა რომ მე აღმოჩნდება რომ თურმე ესე არ არის და ჩვენ ხედავთ იმ საოცარ ენთუზიაზმს და სტალინის საოცარ პოპულარობას ინგლისში სტალინგრადის გამარჯვების შემდეგ Uncle Joe ზახიან ო მასე იყო და არის ნუ სტალინგრადის მახვილი სპეციალურად გამოაჭედინა გეორგ მეხუთემ მეექვსემ ინგლისის მეფემ რომელიც სამი ასლია ნუ არსებობს თქვა და თუ ორიგინალი და ორი ასლი და ორიგინალი აქ არის სამი მახვილი ჩამოასხეს ერთი დაასვენეს ვესტმინსტერის სააბატოში და იყო თაყვანისცემა და მთელი ლონდონი და ინგლისი და ეს მართლა ახლა ძალიან უჩვეულოა ამ ფონზე რომ რუსეთსა და დასავლეთ შორის როდესაც ესეთი დაპირისპირება და ომის გადაწერა და ივლინ ბო რომელიც არის დოკუმენტური მთხრობელი ლამის და თანამედროვე ამ პროცესების და ამას რო ხედავ ამ ენთუზიაზმს ნუ მეორე ერთ-ერთი ამ სამიდან ერთ-ერთი მახვილი სტალინს გადასცა ჩერჩილმა და არის ესეთი მომენტი რომ ჯერ სტალინგრადის ომი არ ბრძოლა ბოლომდე არ არის გადაწყვეტილი ბედი და გარი კრაუჩბეს მისი სულერი მამა ეუბნება რომ ჩვენო ეკლესიაო ლოცულობთო რუსების გამარჯვებისთვისო სტალინგრადში და რატომო და უწმინდეს მამამ რომ ის პაპმაო გვიბრძანაო რომ ვილოცოთო რუსების გამარჯვებისთვისო რადგანაცო როგორც უწმინდესი მამა ამბობსო რუსმა ხალხმა უფრო შეინარჩუნა ქრისტიანობა ვინემ გერმანელი ხალხის მოწამლულმა სულმა ეს არის პირდაპირ ციტატა. ეს არის ავტორისეული რემარკა. იქ ერთვება და ამას ხსნის რომ ეს მართლა ესე იყო. როგორც კათოლიკე და როგორც მონაწილე ამ პროცესების, მას სწორედ ივლინ მუს მისმა სულიერმა მამა, ანუ ვისაც სახსარებას აბარებდა, ის უთხრა რომ ხო არის საერთო ლოცვები ინტენსიური, ხო? კი ბატონო. მართლმადიდებლებს და კათოლიკეებს გვაქვს, რომ აი დავშოთ ლოცულობთ პატრიარქის ინტენციით, პაპის ინტენციაში. და პაპი გვეუბნება, რომ უნდა ვილოცოთ, დავუშვათ უკრაინელი ხალხისთვის, ან რუსი ხალხისთვის, ხო? ან ორივესთვის, რაც საკმაოდ დიდ დაძაბულობას იწვევს, ხო? და იქ აი ესე უთხრა, რომ აი პაპის ინტენცია არის რუსი ხალხისთვის, რუსი ხალხის გამარჯვებისთვის სტალინგრადის ბრძოლაში და ამ მოტივაციით. Ну, ახლა აქ არ შეიძლება არ თქვა ჩვენ რომ გასაგებია, იმიტომ რომ ის აბსოლუტური, ну, ყველაფერი შედარებითია, ხო, მაგრამ არსებობს ახლა აბსოლუტური პოლიტიკაში მითუმეტეს და გეოპოლიტიკაში. ხო, და ამას ვამბობ სწორედ, რომ დამოკიდებულება სტალინისადმი აი ესეთი იყო და შემდეგ 56 წლის შემდეგ ცხადია ეს დამოკიდებულება მეოცხრელობის შემდეგ, როდესაც მოხდა სტალინის პიროვნების კულტის დემონტაჟი, იცვლება და ამავე დროს, აი ეს არის ძალიან საინტერესო, იცვლება დამოკიდებულება ომისადმი და გამარჯვებისადმი ხდება საბჭოთა კავშირის და რუსეთის გაყვანა, რადგანაც მოხდა სტალინის დემონტაჟი და მისი დეკონსტრუირება და ბოლოს იქამდე მივიდა ძალიან საინტერესო პროცესია, მე კარგად მახსოვს, დადგეს ძეგლი მეორე მსოფლიო ომში გამარჯვების 99 წელია უკვე პერესტროიკა მიდის და ნუ სტალინისგან არაფერი აღარ დარჩა, უკვე ლენინისგანაც არაფერი აღარ დარჩა და ევროპაში არ მასოს ლონდონში თუ პარიზში დაიდგა ძეგლი, რაც ის იყო რა ქვია, წლისთავი იყო 55 წლის გამარჯვების და როგორც ახლა იციან პოპულარული საქართველოში მიხელ თუმანიშვილის ჯოისის ძეგლი არის ეგრეთი ნატურალურ ზომაში და რუზიის ადამიანის პედესტალის გარეშე. შედან ჰიტლერი ისაა უკვე ცნობილი.
უბალშები წყალე ჩერჩილი და რუზველტი იალტის კონფერენცია სტალინი არ არის გააქვს ნუ ამაზე იხუმრეს რომ ეთყობაო ანა ტუალეტში გავიდაო მოკლედ ნუ ასე ვთქვა სკაპეზულად იხუმრეს მაგრამ ეს არის რეალობა მოკლედ ესე მოხდა სტალინის კულტის დემონტაჟი მოყვა ის რაც ხა კი ძალიან წრებიან რუსები მაგრამ ლოგიკურად დასავლელისთვის რომელთა რომლისთვისაც გამარჯვება ყოველთვის პიროვნებასთან არის დაკავშირებული დასავლელის ხედვა არის პიროვნული დაუშვათ ჟან დარკმა ის გააკეთა ამან ეს მოიგო ნაპოლეონმა ვატერლო წააგო მან ნაპოლეონმა წააგო ველინგტონმა კი არ მოიგო ნაპოლეონმა წააგო ხო ყოველთვის პიროვნებასთან არის დაკავშირებული ну радმანს მოხდა სტალინის დემონტაჟი შენ თვითონ უარს ამბობ ამ გამ ესე იგი მაშინ გამარჯვებაც მისია რიგითი რაიანის გადასარჩენად ომი მეორე მსოფლიო ომი მოიგეს ამერიკელებმა და ინგლისელებმა ასე რომ რუსებმა გარკვეული ერთი თავში თავს დააბრალონ თავს თვითონ დააბრალონ რა თქმა უნდა და მაგის გარდა ჩინელებმა როგორი რას ვკედავ ჩვენ ხომ რა გააკეთეს ჩინელებმა მიუხედავად ახლა მაოს უამრავი შეუდარებლად ალოგიკური მოქმედებებისა და პიროვნული ხო შეფასების თვალსაზრისით და შეფასების თვალსაზრისით და პიროვნული ახლა მაოს და სტალინის პიროვნული შედარება რო ავიღოთ ეს გაცილებს სტალინი იყოს სახელმწიფოსთვის ნამდვილად ესე იგი მარტო სახელმწიფო იყო ადამიანი სახელმწიფო ესე იგი აბსოლუტურად არანაირი პიროვნული არ ჩანს არც მისი დაუშვათ რაიმე რამე ორგიების ან ჰედონიზმის ანგარება აბსოლუტურად აფერ მსგავსი არ ჩანს და ამითაც იმსახურებდა ეს ამხელა ავტორიტეტს ხო და მაო ძედუნთან მიმართებაში ჩვენ ვიცით მისი ქცევები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ხო იქ რუსი ხალხის ემპათია სტალინის რადმე დღემდე იმით აი როგორ უბრალო ხალხის დონეზე როგორ არის ის იყო ასკეტი ცხოვრობდა ასკეტურად ერთი კიტელი და ესე დაასაფლავეს და არაფერი და იყო ბოლო ინსტანცია იყო ბოლო ინსტანცია აი ახლაც რო იძახებს სტალინენ როგორც პეტრე ბოიარებს აი ისე წმენდა ელიტას ანუ მთელი ამბავი არის რეპრესიებს რო დაუბრუნდეს ძალიან საინტერესო თემაა რუსი ხალხისთვის ეს რეპრესიები იყო ელიტის რეპრესიები რომელიც არის ჩაგვრელი მაგრამ თვითონ ელიტისთვის ეს რეპრესიები რა თქმა უნდა არის მთავარი ნარატივი დაუშვათ დღეს რუსეთში რასაც მე უყურებ ორი ნარატივი ებრძვის ერთმანეთს ერთი არის დიდი გამარჯვების და მეორე რეპრესიების რომ მთავარი არის ეს არის რაღაც ნაირსახეობა ჰოლოკოსტის ნარატივის რუსული ლიბერალური პროექცია და აქ რა თქმა უნდა უდიდეს როლს თამაშობს სოლჟენიცინის გულაგის არქიპელაგი რომელიც მართლა კარგი ნაწარმოებია ეხლა როგორც ისტორიულ თვალსაზრისით შეიძლება ბევრი რამე დაზუსტა დავუშვათ მსხვერპლის რაოდენობა და ასე შემდეგ მაგრამ თუ მას შევხედავთ როგორც non fiction ლიტერატურას ეს ნამდვილად სხვა შორის მე რო ამერიკაში ვიყავი აი ზუსტად მაგ პერიოდში რუსო მოხსენების საკითხო მომიწია გულაგისა და ჰოლოკოსტის ნარატივზე ერთ-ერთმა პროფესორმა შენიშნა ამერიკელმა პროფესორმა ებრაული წარმოშობის რატო ამახვილებ ებრაულს ან ეს იქ ზოგერთებს აქვს ესეთი არმალავენ ამას და ძალიან საინტერესოა ეს მომენტი ეს ებრაულიდან იდენტობა არის ამერიკელი პროფესორი მაგრამ ის მას აქვს ებრაული იდენტობა და მას შენიშნა ეს რამ რო აიო ნახეთო თქვენ როგორ გაგიმართლათო მაინც მომმართავდა როგორც ყოფილი საბჭოთა კავშირის წარმომადგენელს ახალ მწერალი ყავთო მე ვთქვი მე ქართველი ვარ მე არაფერი ნუ არ მაინც აი თქვენ ახალ მწერალი ყავთო და სამწუხაროდო აიო ხო ხედავთ რა მოგიწიაო კიდე მეორე მწერალიც ყავთო შალამოვიო და ელი ვიზელიო ხო ნამდვილად არ არის იმდონის აი გულზე ხელი დაიდეთო და მითხარითო პირადი საუბარი იყო აი როგორ უყურებთ აი ელი ვიზელიო მართლა კარგი მწერალიაო პედაბერ დამისვა ლაზარ ფლაიშმანმა ესეთი შეკითხვა მე ვთქვა ნუ რა თქმა უნდა შალამოვი ბერეთ უკეთესი მწერალი თქონებას მოხსენებაში არ თქვი ეს არა იმიტომ რომ რამის შემეშინდა არამედ ჩემი საკითხი ესე იგი თემა ეხებოდა მთავარი მომენტი ჩემთვის იყო არა ესთეტიკა არამედ
სულად ნარატივების შედარება. აქედან გამომდინარე რომ ესე ვიტყოდი რომ რუსულ თანამედროვე რუსულ კულტურაში ერთმანეთს უპირისპირდება მინიმუმ ორი ნარატივი, ერთი მსხვერპლის, ჰოლოკოსტის ნარატივი, რა თქმა უნდა არის მსხვერპლის. Rusul simtkeze ეს არის რეპრესიების. Და 37 წელი როგორც apogeu, cum ar fi, mese ut conduce metonimia, ansinec doke, ai am represiuli, scorplis narrativi, axanișnau. Da, meure, didiga marciubis. Amitom, rodisați marte begrizo de buli besmertni polki, anu ukutavi polki. Ukutavi polki. Polki. Are da perispereba, didina celi, scuze, didiga marciuba. Da, მეორე ნაწილისთვის უფრო ინტელიგენცია და ლიბერალური ინტელიგენცია მოდი ესე ვიტყვი, მათთვის ეს უნდა იყოს გლობის დღე, იმიტომ რომ ეს არის ჯერთი ხალხი დაიღუპა ამ ომში და თან პლუს რეპრესიები. Ანუ ომის როგორც რეპრესიული ნარატივის ნაწილი, მოდი ესე ვთქვათ. Აი ეს არის ძალიან საინტერესო. Აი ეს აბსოლუტურად სწორია იმ თვალსაზრისით ანალოგია რომ ფაქტურად ისინი ცდილობენ რას რეპრესიების საგრალიზაციას. Ხო რა თქმა უნდა. Რეპრესიების შემთხვევაში მოახერხებენ საგრალიზაციას, ასეთ შემთხვევაში ას კარგავს ომის ომში გამარჯვება. გამარჯვება არ უნდა იყოს. არ უნდა იყოს. Არა, შენ პირდაპირ ამბობ რომ არაფერი აქ არ არის, აქ არაფერი აქ საზეიმო არ არის, იმიტომ რომ ეს არის გლობის დღე. კი ბატონო, და გარდა ამისა ერთმა ბოროტებამ მეორე ბოროტებაზე გაიმარჯვა და თუ შენც ესე იგი ამ ბოროტებას თან ეზიარები, არ უნდა ზეიმობდე. სტალინი და ჰიტლერი თან აქ ახლა ესეთი ის არ არის, ნუ დეკომუნიზაცია მოხდა დასავლეთში, ევროპაში, კომუნისტური სიმბოლიკა ისევე აიგრძალა როგორც ნაცისტური. თუმცა ესე რა თქმა უნდა ნაციზმი უფრო დიდი ბოროტებაა, იმიტომ რომ ჰოლოკოსტი გერმანელებმა გააკეთეს, ნაცისტებმა, მოდი გერმანელებმა, გერმანელებმა ნაცისტებმა გააკეთეს. Ну გულაგი უფრო ნაკლები ბოროტებაა, იმიტომ რომ ისე ვიმეორებ, ჰოლოკოსტი არ არის ისტორიის ნაწილი. Მე ხომ ამბობ ოფიციალურად რაც არის მიღებული იმის შესახებ. Voided is history. Და სხვათა შორის ამ ტერმინოლოგიიდან გადახვევა გარკვეულ პრობლემებს, აი მე ესე ვიტყოდი რომ პოლიტკორექტულობა თანამედროვე გაგებით პირველად აქ წარმოიშვა. Როდესაც რაღაცა ტიპის არასტანდარტული გამონათქვამები ითვლებოდა რევიზიონიზმად. Შემდეგ ამან გადაინაცვლა აფროამერიკელებთან მიმართებაში, ანუ ზანგებთან მიმართებაში და მთელი ეფექტი გაგრძელდა და აი საბოლოოდ მივედით LGBT თემატიკამდე. Მაგრამ პირველი ესეთი აი დოგმატური აპოპატიკური ენა სადაც ჩამოყალიბდა ეს არის რა თქმა უნდა ჰოლოკოსტი. Ჰოლოკოსტი აღმოჩნდა მაგალითი ყველაფერი დანარჩენ. ის რაზეც არ შეიძლება რეფლექსია, მოდი ასე. Რა თქმა უნდა, მე ესე ვიტყოდი, რომ ეს არის ებრაელი ხალხისთვის და ისრაელისთვის ეს არის ძალიან დიდი პრობლემა. Ძალიან დიდი პრობლემაა ისრაელის ერი, იმიტომაც ებრაელი ერი ისრაელი, იმიტომ არის გაყოფილი ორ ნაწილად, ლიბერალურ ნაწილად და რელიგიურ პატრიოტულ ნაწილად. პატრიოტი ორივეა, მაგრამ მოდი ასე ვთქვათ, რელიგიურ, კონსერვატიულ და ლიბერალურ ნაწილად. Და უშოთ, აი, საჩანს ყველა ძალიან ეს დაპირისპირება, რა თქმა უნდა, ყმადაღებულ ანთროპოლოგიურ საკითხში, რომლის ერთ-ერთი გამოხატულება არის ეგრეთ წოდებული LGBT დისკურსი და ნარატივი. Კერძოდ, ერთი მხრივ, ტელავივი არის მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე უფრო gay-friendly ქალაქი. ზარმაზარი ისინი დაბადება პარადები, აღლუმები. მეორე მხრივ, იერუსალიმი არის დახურული ტერიტორია, სადაც, მაგრამ რისი მეშვეობით ხდება ეს ყველაფერი, რომ არ ხდება იერუსალიმში gay აღლუმების ჩატარება. Სამი კონფესია ერთიანდება, წარმოგიდგენიათ, ქრისტიანობა, ისლამი და იუდაიზმი ერთად გამოდის და ამ თემების ხელმძღვანელები ერთად გამოდიან ამის წინააღმდეგ. ანუ ხდება ის, რაც გურჯაანისა და თელავის შემთხვევაში, როდესაც ქართულმა ლიბერალებმა მოახერხეს გურჯაანისა და თელავის გაერთიანება ერეკლესა და ჯარისკაცთა მამის გარშემო. ეს არის ძალიან საინტერესო. ლევან ბერძენიშვილმა ფაქტიურად. ხო. ლევან ბერძენიშვილი არის გურჯაანის და თელავის გამაერთიანებელი. კი ბატონო, მას
როგორც ორგანიზუს დიდი დამსახურება მიუძღვის. უდიდეს. ქართული ხალხის წინაშე. ის სალოსობს, მის ამიცა ახდენს ფაქტიურად კონსოლიდაციას. კი, კი, ამ ასე იღებს საკუთარ თავზე მართლა მესმის სალოსის. სალოსობს, იღებს თავის თავზე ამ თუ ინების თუ კენოზისი მაქსიმალური კენოზისი. რომელ ქართულს არ შეუგინებია მისთვის თან იდიომატური კარგი ქართული. ამავდროულს ის იწევს რას? ის იწევს ჩვენი ფოლკლორის განვითარებასაც, აი ხომ? აი ერეკლესა მუღერიან, ესე მღერიან გინების რაღაც არაჩვეულებრივი ფორმები დახვეწილი წარმოიქმნა, ამოვიდა არაცნობიერიდან. ყოჩაღ ბატონულევა, ყოჩაღ. მომდი ხმ ეს ნუ დაუსმოთ. არა, რატომ უნდა ითქვას კაცო, ეს არის მნიშვნელოვანი ფიგურა, დიახ. ლევან სალოსი. ლევან სალოსი. გაბრიელ სალოსი გავიგია. ლევან სალოსი. რა ქვია? ხოდა. თუ ამას დაუბრუნდებით, ისევ ამბობ, რომ აი არა მარტო გარკვეული ასიმეტრია დასავლეთ, ნუ ახლა დღეს უკვე ომია დასავლეთსა და რუსეთ შორის უკრაინასთან მიმართებაში და ამ ომი პირველ რიგში რა თქმა უნდა ეხება კულტურას და პროპაგანდას და საკრალურს და ის რო ხდება კულტურის cancel culture, კულტურის გაუქმება დაუშვით. ეს საფუძვლად გასაგებია. მე ერთხელ მე და შენ ამაზე საუბრობდით და ნებისმიერი ომი ეს არის ომი საკრალურებს შორის, ერთ საკრალურს და მეორე საკრალურს შორის. და გასაგებია, რომ ზუსტად ეს ხდებოდა პირველი მსოფლიო ომის დროს 1914 წელს, 18 წლებში, რომ ეს აბსოლუტურად ეს არის ომის ლოგიკა. გერმანელებმა აგზალეს ბერლიოზი და გუნო და ბიზე და საფრანგეთში აიგზალა ბეთჰოვენი და მოცარტი და ასე შემდეგ, ხო? ეს აი რომენ როლანი და შტეფან ცვაიგი ცდილობდნენ ამ ბარიერები გადაელახათ და ერთად რაც манифеסטებს წერდნენ და ასე შემდეგ. ეს მაგალითი იმსახურებდნენ რა ნაციონალისტების სასტიკა სასტიკ კრიტიკას რა თქმა უნდა, მუ კრიტიკა კიდე კიდე კარგად არის ნათქვამი და რბილად არის ნათქვამი. ასე რომ ეს არის რა თქმა უნდა ომის და მომენტი. აი ამ ხრივ საბჭოთა ხელმძღვანელობის და პირადად ამხანაგი სტალინის ესეთი არ ვიცი ამ საქმეს რა დაურკვა, ძალიან საინტერესო ნაბიჯია, რომ ის იქცება სრულიად პირიქით. 1945-45 წლებში იქცება სრულიად პირიქით. რას აკეთებს? როდესაც მტერი უკვე მოუახლოვდა ლენინგრადს და ბლოკადა იწყება, ლენინგრადის ფილარმონია ასრულებს ბეთჰოვენის მეცხრე სიმფონიას. ერთ-ერთი დაკვეთა, რაც მიიღო გარდაცვალებამდე სერგეი ეიზენშტეინმა, არის რა? დიდ თეატრში, მოსკოვის დიდ თეატრში დადგა ვაგნერის, რიხარდ ვაგნერის ვალკირია, რომელიც იყო საკულტო ნაწარმოები ფაშისტების. ვაგნერი ეს იყო ჰიტლერის საყვარელი კომპოზიტორი, კულტი იყო საერთოდ. ბაიროიტის და ვაგნერის კულტი, ნიბელუნგების ბეჭდის ეს მეორე მუსიკალური დრამა, კინაღა ოპერა თქვი და ვაგნერის სული გამიწყრებოდა, იმიტომ რომ ოპერა ეს არის იტალიური და ის წერდა გადაუჭით მუსიკალური დრამა. მოგესმენთ, პირველი ეს არის რაინგოლდ, რაინის ოქრო, მეორე არის ვალკერია, სწორედ ალბათ ერთ-ერთი ყველაზე დიდი მუსიკალური დრამა და ოპერა რაც შექმნილა. და ეს დაახლოებით რა არის ხო? თანამედროვე ქართულმა ახალგაზრდამ რო წარმოიდგინოს, აი ეს დაახლოებით იგივეა, რომ ეხლა ჩვენ რომელიმე მნიშვნელოვან თეატრში, ну, მნიშვნელოვან თეატრი უსტაველში ან მარჯანიშვილში ან ვასობაში ზოგადად მუსიკალური დრამის, რომ დავდგათ აი ზახარ პრილეპინის აბიძელი. აბიძელი. სავანი. სავანი. აი დაახლოებით იგი ისეთი რაღაცა. ხო წარმოიდგინეთ რა მოხდება. ხო და აი სტალინმა გარდა იმისა, რომ რა თქმა უნდა იყო ესეთი პატრიოტული კულტურული აქციები, ეს არის, რომ აი ამით რასეუბნება ბეთჰოვენი და ვაგნერი, ეს არის მსოფლიო კულტურა, ეს ჩემია. აა კომუნისტური ინტერნაციონალიზმის მომენტიც არის და ესეთი მომენტიც არის. კი, შოსტაკოვიჩის მე7 სიმფონია, რომელიც ბლოკადურ
Leningradში იდგმება და სადაც რეპეტიციების დროს ხალხი იხოცება და როდესაც რადიოფიცირება მოხდა გერმანელებს რო ეს ესმოდათ სპეციალურად თან ისე იყო გამაგრებული პვო მაშინდელი რო ბომბი არ ჩამოვარდნელიყო ორი გერმანელი ჯარისკაცი გადავიდა რუსების მხარეზე და მე ამას იგუნებ რომ ამ ჩვენ ერთმანეთს ვეუბნებოდი რომ ამ ხალხის დამარცხება არის შეუძლებელი არტურ ტოსკანინის მიეწერება ეს თქმა რას ვამბობ ეს რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია მაგრამ არანაკლები მნიშვნელობის არის რომ აგერ მტერი მოგდგომია თან გიყურებს როგორც რასობრივად დაბალს და შენ თეატრში დგამ რიხარდ ვაგნერის ანტისემიტი რიხარდ ვაგნერის ვალკერიას ხო ესე იგი ნუ აი ეს არის პროპაგანდა აი ეს არის პროპაგანდისტული ჟესტი და მსოფლიო ისტორიაში ომების ისტორიაში ძნელად მოიპოვება მსგავსი ესეთი პროპაგანდისტული ჟესტი. რა თქმა უნდა ეს პროპაგანდაა. არა, საზოგადოდ სტალინი ყოველთვის ხაზს უსვამდა იმას, რომ გერმანელი ხალხი სხვა, ნაციზმი სხვა. ეს რა თქმა უნდა არის ძალიან მნიშვნელოვანი შექმნეს გდრ-ი და დღეს ეგრეთ წოდებული აი ეს გერმანელი მემარჯვენეები სულ მაკედონელია. სულ არის გდრ-ი. გდრ-იდან. რატომ? იმიტომ რომ ჩვენმა მაშინდელმა ხელმძღვანელობამ, როდესაც ჩვენ საბჭოთა კავშირში ვიყავით, გერმანელ ხალხის ნაწილს დააგონა, რომ ის არის გამარჯვებული ხალხი. და ჰოლოკოსტი იმათი ბრალია. და ესენი არიან დასავლეთ გერმანია. ის არის დასავლეთის ბრალი და ეს არის გამარჯვებული გერმანია. აი სხვათა შორის აი თანამედროვე გერმანიაში კარგად ჩანს აი ეს ამ ორი ნარატივი. რადიკალურად განსხვავებული ხალხია საერთოდ. აი ეს ვიტყოდი ამ ორი ნარატივის და საბჭოთა ბნელი, საბჭოთა წარსულის სახრალი ხელი და ნაშტი. აი ეს აზრი მინდოდა დამემთავრებინა აი მაო ძედუნის და სტალინის შესახებ. როგორ მოიქცნენ ესე იგი ჩინელები მაო ძედუნის ხომას და როგორ არეხებიან და ის არის კლავ საგრალურ პანთეონში ესე ვთქვა სადაც აი არის კი არ მომხდა კულტის დემონტაჟი არ მომხდა სტალინის იქარი სტალინის იქარი კი შეფასება მომხდა წარმოვიდგინოთ და კლავ ესე იგი ხას უსვამენ იმას რომ მაო ყველაზე ჩინეთის ჩინეთისკენ მიდის დიახ კითხოს ანუ მაომ მოახდინა პირველად რამდენი ხნის მანძილზე დასუსტებული განადგურებული ჩინეთის სახელმწიფოს გაერთიანება. მართალია დიდი მსხვერპლის ეს ყველაფერი იყო, მაგრამ ეს შეუძლებელი იყო სხვანაირად და მაუ არის დიდი ისტორიული ფიგურა. რა გააკეთეს დაუშვათ რა მოხდა საბჭოთა კავშირში. ხრუშოვის მეოცე ყრილობამ დიდი ხნის ამ ერთმა ეპიზოდმა ფაქტურად გამოიწვია კოლაფსი ამ სუპერგაერთიანების რა. და რატო? იმიტომ რომ მოხდა დესაგრალიზაცია სტალინის და იმ პერიოდის დესაგრალიზაცია მოხდა. რა თქმა უნდა, შენს მიერ ნახსენები სოლჟენიცინის ეს ნაწარმოები იყო ერთ-ერთი ეტაპი. სოსო აი ჩაგეჭრები ერთი მნიშვნელოვანი მომენტიც არის ხო სოლჟენიცინი და უყურეთ რატო არის კიდე ძალიან ძიმე მომენტი თანამედროვე რუსული კულტურისთვის ამ გაურებაში სერიოზულ როლს იღებს გამომდინარე იქიდან რომ ის იყო ანტისტალინისტი რის გამოც ანტისტალინისტი და ანტისაბჭოთა მწერალი მოაზროვნე რის გამოც დასავლეთი ტაშტუკრავდა და ძალიან აფასებდა თუმცა მე ეგ პრობლემები დაიწყო დასავლეთ კრიტიკა რო დაიწყო უკვე აღარ მოეწონა მე მიხსენ რომ მსლადესე არ არის არ მოეწონათ მაგრამ არის ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი რომ სწორედ ომის ნარატივში აი ამ მეორე მსოფლიოს ნარატივში ან რუსებისთვის და იმ ადამიანებისთვის ვინც ჯარისკაცის მამის სატარებს მეხსერებას დიდი სამამულო ომის ნარატივში შეიტანა ძალიან სერიოზული ამ და ნარატივში დიდი დარტყმა მიიტანა მან მოახდინა გენერალი ვლასოვის ჰეროიზაცია ვლასოვი რომელიც გადავიდა გერმანელებს ხარეზე და რომელიც მოღალატე ტიტულება და თორსები დახურდეს არა ვლასოვი. კი, ჩამოახტეს. და მისი ჩამოახტეს. ხო. აი მან მოახდინა ვლასოვის ჰეროიზაცია. ეს რა საკმაოდ სერიოზული პრობლემაა, იმიტომ რომ სოლჟენიცინი დიდი მწერალია. სოლჟენიცინი თან ვერ იტყვი რომ არის რუსი პატრიოტი, ხო, ენა არ მოგებრუნდება. მაგრამ აი ეს თეთრი და წითელი რუსეთის დაპირისპირებაში სოლჟენიცინი თან მიმდევრულად თან თვითონ ომის მონაწილეა. ძალიან საინტერესო არის ის დაიჭირეს. 43 თუ 4 წელია მიმოწერა ქონდა თავის მეგობართან ის ლეიტენანტი იყო მეგობარის
სადაც წერილებში პერლუსტრაცია ხდება, ხო, ნებისმიერი ომის დროს. Солженицин და მის მეგობარი აკრიტიკებენ სტალინს. Stalin s-a ocupat de ce pahans. Dar nu, pozabul se zura mihtoru, a crăgat să-i pecar ca dvera, da, e ciris. Abia zicam, da, s-a luat elemi usages, rogurts, ai rogurts. Ai disabilit element. Ai disabilit chiara, modi este tu, omis dros, adam, opiceri, romelic, a criticeps, hemoanelos, omis dros. Nu, da, da, e gata. Am asta, da, nu, riscăm, da, sau genezi, martla din țeralia. Da, man moahtina, tamis doneze, heroizația. E să spun, dar e zalian, este mișnul în momente, rom, rusul cultura și, e zgertim hrivari, se smehzereba, cam didi camarđuba, da, mai rom hrivari, ca să te didi în țărali, Nobelis premis laureate, romelic, aghiare, bulgare. S-a cult o figură aia. Scola și istavleba. Scola și istavleba, da, ai zis, s-a bulova angari și tai, titihani arari, rați, a ismisu ca hmebi, solženicini, s-a sept cot canonidan, tot am. Ai zis, race, heba, anu ruseci țare se da pe ispirebe, blisc maminda, are da pe ispirebe, da sa urda rusul, recepție și ori stavi stavot. Da, o să-mi șnuore, tu da sa vleti, mai înțeleg că sunt monolituri, edem tlienie. Întom rom, am șerte buli state bi sa da europele bi sa, tu măcar să cotem pe Europa se hebe, întom rom, șerte buli state, mă să hebe, bistu se somi, absolut urat, me urhare schovani, da, aranairi. S-a reacut, Perl Halchebis, și seti bis rogurit, cu care ne bis rogurit, zare, Litua, Latvia, Estonia, Gargulza, Polonitis, Sadat. Am fost în Europa. Sadat, comuniste bis, da, naciste bis, da, pirispireba, da, Sadat, Mohta, istorie, gazre, barogurit, rad, Ukraina, statul și scoat șuris, Ukraina și scoat, ori Ukraina arse, sapciota, da, naționalisturi, bandera, Sadat, Zahian, bandera, bandera. Ai, sorry, mat moaherhez decomunizația, mat tahe, ne se zagetri, aserum, ai, ari garcoului, rasa cele băuți, odot, ai, naționaluri, narrative, biahale europele, bis, bune briva, tu ca și deba, meurem să pliu om și, mat bzolos, am ce-o ca și resina. E batonul. Echa, este tema, atunci când vrem, mă uțurat, mă ertiram eu. Nu, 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 dar în momentul ăsta mi-a dat, că cuvântul ăsta, da, cuvântul emigrației ăsta. Atas, ați hrăs, uzat samet, ați germania și echna, cartul e pașistorii, dar ați mulova. Romășiți, ugamu în aclesot, munațele obda cu el. Dați că buli, Victor Noza Zidan, Zura Bavali și Ulidan, da, Grigol Urbachiță, Zaga, Sula Paragop, Teli cartuli emigrație. Prometiți. Și asta a fost noi Jordania, stau și domnul Reuba. Noi Jordania, tu ca și am tăcut praza. Stau, mi-a ahal gazduba și eu, mi-a mars hene vii haviu. I se gheta cum e tu la perșiu. Mai rămâi, ai spiritoni, că de azi ma avirci eu tu da, că nu te-am zvanut. Cartul m-a pașitur, m-a dar azmul, m-am rustat el isro asit, el stau zic, da, e hata, dar atunci am tot ce ni cartul e bine, buzodnen, Germanism Harese. Ogunt, imedii condat, grafișul Lenburgis, romele ziho, Matilda von Wezendokis, Staumavali, romele stavis previho, Richard Wagneris, muza. Grafișul Lenburgis, ho, el cita cartuluș. Ta, gadmuțe mi stane, ahmat, rogurs me Germania și momit hres, germanelma, profesorebma, romele spiradatici nobnen, Schulenburg, se sauret, sauret, elia. Când musem sta nahmat, Graf Schulenburg, Orger Konda, audiencia Adolf Hitler-tan. S-a cartolos, da, mogi de blubă, sta nahmat, ca și rebut. Anu, este o,
ჯერთი მოდი ახლა მე გავამართლებ ჩვენს ემიგრაციას, რა თქმა უნდა, მათ არ იცოდნენ ებრაელი ხალხის აი ეს ექსტერმინაციის ეს დოკუმენტი, რომ ეს არის ჩანაფიქრი და ახლა ექვთიმე თაყაიშვილმა გადაარჩინა იქ არ მარტო ქართველი ებრაელები, არამედ სხვა ებრაელებიც საფრანგეთში, როდესაც გერმანული ხელისუფლება იყო, მათ ან როგორც ისტორიკოსმა მისცა ყალბი დოკუმენტები, თქვა და ასე ყალბი, რომ ესენი არიან არა ებრაელები, არამედ ქართველი იუდეველები და ბევრი არაქართველი ებრაელიც გადარჩა ამის გამო. ანუ ეს დამსახურებაც არის, ხო, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. რა თქმა უნდა, ქართულ ემიგრაციას უწოდა საქართველოს დამოუკიდებლობა. აქედა გამომდინარე, ნუ ეს რობაკიძემას რომელმაც დაწერა ორი წიგნი, მუსოლინი და ჰიტლერი, ჰიტლერმა 37 წლის შემდეგ იცვლის პოზიციას და პირად წერილებში ჰიტლერს აკრიტიკებს. მაგრამ ნუ წიგნი დაწერა ნამდვილად და არსებობს და ძალიან პოპულარული იყო და ის რომ არ იყო ნაციონალ სოციალისტური პარტიის წევრი, ძალიან დიდ პიარს უკეთებდნენ ამის გამო რობაკიძეს აპტიკს და შემდეგ შეიძლება ითქვას, რომ გადაურჩა დენაციფიკაციას შვეიცარიაში გადასვლით და ქართული ემიგრაციის მეორე ნაწილი, რომელიც იყო ანტიფაშისტურად განწყობილი და მონაწილეობდა რეზისტანსში და ნუ შეიძლება ითქვას ცხოვრების ბოლო წლებში მიტოვებული ადამიანი, სწორედ ამის გამო იყო და რამდენიმე კაცი დაესწრო მის დასაფლავებას. გრაფ შულენბურგი ორჯერ შევიდა როგორც ლობისტი ქართველების ნაწილის, რომელიც 32 წელს არჩანდა, რომ ეს ბავშვოთ ესეთი სისხლისმღვრელი რეჟიმი როა. გადმოცემის თანახმად ორჯერ ჰქონდა აუდიენცია, სადაც ვერ მიიღო დადებითი პასუხი. ასევე გადმოცემის თანახმად, როგორც მე მომიწყეს, ამიტომ ამაზე არც დამიწერია და ვამბობ იმდენად, რამდენადაც დავუშვათ შეიძლება საინტერესო იყოს რეცეფციის თვალსაზრისით და ამას არ აქვს, რა თქმა უნდა, არანაირი დოკუმენტის ძალა, რომ მეორეჯერ ძალიან განაწყენებულა თურმე ადოლფ ჰიტლერი და უხსენებია, რომ სტალინის მშობელი ხალხით ასე შემდეგ პირად დამოკიდებულება ქართველებსაც. კი ბატონო, ეგ რა თქმა უნდა თამაშობდა როლს, ზოგადად უნდა ვთქვათ, რომ ეს მოვლენა, რომ ფაშიზმი, რაციზმი, ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე უფრო, ნუ ალბათ ყველაზე უფრო შავი ლაქა კაცობრიობის ისტორიაში. დასავლეთის ისტორიაში. დასავლეთის ისტორიაში. ეს არის ორგანული დასავლეთის, ეს იგი რასისტული იდეები, ეს იყო დასავლური კულტურის, უნდა ვაღიაროთ ნოუ-ჰაუ. რა თქმა უნდა, პირველად წარმოიქმნა ეს ინგლისში ჩემბერლენმა და საფრანგეთში. არა პოლიტიკოსმა ჩემბერლენმა. კი ბატონო, მერე გერმანიაში სისტემური ხასიათი მიიღო. და რასიზმი მეტნაკლებად იმ პერიოდის ბევრი მწერალი, კულტურული მოღვაწე, ფილოსოფოსი ატარებს აი ამ რასიზმს. დაავადებულია ამ სენით. დაავადებულია რასიზმით, კი. ამიტომ ჩვენი მიდგომაც ამის მიმართ უნდა იყოს ასე ადეკვატური, რომ ეს სენი, რომელიც ემუქრებოდა კაცობრიობის უდიდეს ნაწილს განადგურებით, შესაბამისად ის ხვეპლი, რომელიც ქართველმა ხალხმა გაიღო ამ სენთან ბრძოლაში, ეს სენი არ სადარწასულა. ამ სენმა მიიძინა და მე ხალხს რასაც უყურებ, დასავლეთს რასაც უყურებ, და არ მარტო დასავლეთს, მაგრამ ამ შემთხვევაში, რადგანაც ჰოლოკოსტზე ლაპარაკი, ხო, აი იქ ბევრ ებრაელთან ერთად და ბევრ ისრაელის მოქალაქესთან ერთად მეც გარკვეულად შეშფოთებული ვარ. მეტყვი, რომ ხედავ, რომ როგორც ალბერ კამიო ამბობს თავის შავჭერში, რომ ეს არის მიძინებული და რაღაცა იყვიწებს, რაღაცა ისეთი, რომელიც გვეგონა, რომ გადალახულია, დავიწყებულია და დაძლეულია. არ არის ეს გადალახული, ნამდვილად ის იყო სიღრმეებში ჩაბუდებული და კვლავ ამოვიდა. და ამიტომ ამ გადაცემის სულისკვეთებაც ეს არის, რეზიუმე რო გავაკეთოთ, რომ ის მსხვერპლი, რომელიც გაიყო ქართულმა ხალხმა ამ სენის წინააღმდეგ ბრძოლაში, ამ კატასტროფული ავადმყოფობის წინააღმდეგ ბრძოლაში, არ იყოს ფუჭი. არ იყო ფუჭი და უნდა მოიხსენიოთ ისინი, როგორც კაცობრიობის გადარჩენისთვის მებრძოლები და დაღუპულები. და ეს არის სწორი მიდგომა და ჩვენი კონტრიბუცია, ჩვენი წვლილი ამ გამომემაში, ამ სენის დამარცხებაში უდიდესია. რომის ეკლესიისა და ქართული ეკლესიის მიდგომა, რომ ჩვენ ვიხსენიებთ ამ ბრძოლაში დაღუპულ გმირებს, რაინდებს, არის აბსოლუტურად სწორი. მე როგორც
catolică eclesiis წევრი და ქართველი თლიანად უერთდები ჩემი და ქართული ეკლესიის გადაწყვეტილებას. კი ბატონო, კი ბატონო. ჩვენი დღევანდელი გადაცემა დამთავრებულია. Დიდი მადლობა ზაზა. Მადლობა. Კარგად ბრძანდებოდეთ, ძვირფასო მაყურებლებო.